სამოყვარულო ფეხბურთში პირველობა კროკობეთ მოყვარულთა ლიგა 2025 იწყება. აქტივობა საქართველოს სამოყვარულო ფეხბურთის ასოციაციის ინიციატივით ხორციელდება. გორში კი თამაშები მუნიციპალიტეტის მერიის განათლების, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახურისა და საფეხბურთო კლუბ გორის ორგანიზებით გაიმართება. ორგანიზატორების ინფორმაციით ასპარეზობები 14 იანვრიდან ჩატარდება. შეჯიბრებებში მუნიციპალიტეტების ადმინისტრაციული ერთეულები და ორგანიზაციები მიიღებენ მონაწილეობას. მუნიციპალური ეტაპის შემდეგ რეგიონალური და ზონალური ეტაპები გაიმართება, ბოლოს კი ფინალური ეტაპი ჩატარდება და საქართველოს მოყვარულთა ლიგის გამარჯვებული გუნდი გამოვლინდება. საუნივერსიტეტო სპორტის ფედერაციის ორგანიზებით დედაქალაქსა და ყველა მუნიციპალიტეტში ტარდება საზაფხულო თამაშები მინი ფეხბურთში 5-5-ზე. მონაწილეობის უფლება აქვს 18 წლიდან. პირველ ეტაპზე ჩატარდება მუნიციპალური ჩემპიონატები. გამარჯვებული, რა თქმა უნდა, მიიღებს მონაწილეობას რეგიონალურ ტურნირზე. აქ გამარჯვებული მონაწილეობას მიიღებენ საქართველოს ჩემპიონობისთვის შეჯიბრებაში. სისტემა არის ოლიმპიური, წააგებ გავარდები. ნუ, რა თქმა უნდა, მერის გვერდში დგომით, როგორც რაც შეგვიძლია, სტადიონები, მსაჯები, რა თქმა უნდა, თასები და მედლები გვერდში უდგევართ. ნუ, ერთ-ერთი საუკეთესო შეჯიბრებები იქნება ყველა მუნიციპალიტეტში, არა მარტო გორის მერის მუნიციპალიტეტში.